დილამშვიდობისა, კვლავ მოგესალმებით. ღია ეთერში დაგიბრუნდით გადაცემით მწვანე რჩევები ელისო ხარჩილავასთან ერთად. Როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო თემით, ვფიქრობ, ძალიან ბევრ საინტერესოს გაიგებთ თან ის ადამიანები, რომლებიც გეგმავთ, რომ პროფესიად ლანდშაფტის დიზაინი აირჩიოთ. როდის უნდა მივმართოთ და რას მოიცავს ლანდშაფტის დიზაინერის მომსახურება? მოგესალმებით ელისო, მადლობა რომ ამ თემით შემოგვიერთდით. დილამშვიდობის. კი, ნამდვილად როცა თემებს ვარჩევდი, ჩავთვალე საჭიროდ, რომ ეს ისეთი საჭირბოროტო საკითხია, ყოველთვის ისმევა შეკითხვები, ხო? აი, რაში გვჭირდება ლანდშაფტის დიზაინერი და რატო უნდა დავხარჯოთ ამისთვის დროც და ფულადი სახსრებით, ხო? მაგრამ ნახეთ, როგორ არის სიტუაცია, საერთოდ რაღაცა პრობლემა, ან რაღაცა საკითხი როცა არის გადასაწყვეტი, ყოველთვის უმჯობესია და ჩვენ ბევრჯერ გვიმახვილებია ყურადღება, რომ ჯობია სპეციალისტს მივმართოთ. ეხლა სპეციალისტს მივმართოთ. ნახეთ, ეხლა საერთოდ აი მსოფლიოში, ძირითადად ევროპაში ასე არის მიღებული, როცა მიწის ნაკვეთის ყიდვას გადაწყვიტავს უკვე ადამიანი, არქიტექტორთან ერთად აუცილებლად მიყავს ლანდშაფტის დიზაინერი იქნება ეს თუ ლანდშაფტის არქიტექტორი. მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩვენთანაც ესეც ნელ-ნელა ეს მეთოდიც ნელ-ნელა იყიდებს ფეხს. მაგრამ ნუ კაი, არა უშავს, ვიყიდეთ ეს მიწის ნაკვეთი და გვინდა ახლა ჩვენ ეს მოვაწყოთ. კი, სახლის მშენებლობა ძალიან კარგი არის, მაგრამ ესოც გვინდა, ხო, რომ მოვაწყოთ და ძალიან უფრო ძირითადად ამიტომაც ვყიდულობთ ამ ეზოებს და ვცდილობთ, რომ ქალაქგარეთ ჩვენი სივრცე გქონდეს, ჩვენი სამოთხე გქონდეს. აი ზუსტად აი აქ არის ძალიან კარგი თუ გავითვალისწინებთ, თუ წავიყვანთ ლანდშაფტის დიზაინერს და თავიდანვე საფუძველი ჩაეყრება სწორად დაგეგმარებას. დიახ. ნახეთ, არის ხოლმე ისეთი და ამით ავწდებით კიდე არა მიზნობრივ ხარჯს. არა მიზნობრივ ხარჯებს ავწდებით და რაც ძირითადად ყოველთვის არის ეგ პრობლემა, წინასწარ ყიდულობენ ხოლმე მცენარეებს. არ ითვალისწინებენ, ნუ ახლა თუ არა ხარ სპეციალისტი, ვერც გაითვალისწინებ, ხო? ამა თუ იმ კონკრეტული ადგილისთვის რამდენად გამოსადეგია ეს ჩვენი მცენარეები. მივბივართ ამ სანერგეებში და რაც მოგვეწონება ვიზუალური თვალსაზრისით მოგვაქვს, ხო? ეს მცენარეები. მე უფუჭდებათ, ვაიმე გამიღმა, ვაიმე გამიფუჭდა, ვაიმე ესე. რამდენი რამ არის გასათვალისწინებელი ელისო მცენარის შეძენის დროს? ძალიან ბევრი რამეა, ცოცხალია. მცენარე არ არის ის, რომ აი დავშვა და შევეხეთ, თქვით კიდევაც გითხარით, რომ აი რა არის გასათვალისწინებელი. აი ბეტონის სამუშაოებს, რასაც გულისხმობთ, ეს ბილიკები იქნება, მცირე არქიტექტურული შენობა, ნაგებობები იქნება. ნუ ხო, ეს არ სუნთქავს, ასე ვთქვათ, მაგრამ როცა მცენარებს ეხებათ, ხო, მცენარე არის აბსოლუტურად ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც გააჩნია თავისი სიცოცხლის უნარიანობა და თავისი მოთხოვნილება აქვს ამ მცენარესაც. არ არის, რომ აი რაღაცა მოიტანო დადო და ისე უკვე ჩემი ის ცოცხალია. ის ცოცხალია, ხო, გარემო პირობებს უნდა მოერგოს. ნახეთ, კი ბატონო, მე გავითვალისწინე გარემო პირობები, კლიმატური პირობები, ნიადაგის სტრუქტურა, მაგრამ ავარჩიე მცენარე, მაგრამ როცა მოვიყვან, ასე ვთქვათ, იმ კონკრეტული ადგილისთვის, შერჩეულ მცენარეს, შეიძლება უკვე გარანტიასაც ვეღარ მისცემ საკუთარ თავსაც და დამკვეთსაც, რომ ეს გაიხარებს. იმდენად სპეციფიკურია ამ მცენარის შერჩევა. ნახეთ, ის ხო ჯერ სტრესულ მდგომარეობაშია, საიდღანაც არის ჩამოტანილი, ქოთანშია, ქოთნიდან შენ ნიადაგში გიწევს, ხო? ამიტომ ნახეთ, აი ლანდშაფტის დიზაინის გარდა აუცილებელი არის ჩვენ მებაღესთანაც კონდეს ურთიერთობა. ეს ისეთი გადაბმულია ერთმანეთთან, რომ აი მარტო ლანდშაფტის დიზაინერი არაფერს არ გაძლევს, ასე ვთქვათ, და მარტო მებაღის მომსახურებაც არაფერი. რაღაცნაირად ერთობლივად, კომპლექსურად უნდა იყოს. კი ბატონო, ნახეთ ახლა კი შევარჩეთ ეს მცენარეები, მაგრამ იმ მცენარეებს სანამ შევარჩევთ, კეთდება გეგმა. და პროექტება, ასე ვთქვათ, რომელსაც აკეთებს ამას ეს სპეციალისტი, ლანდშაფტის დიზაინერი, ხო? ლანდშაფტის დიზაინერი, აი ზუსტად ესეც მინდა, რომ გავითვალისწინოთ, მარტო მცენარების შერჩევა არ არის. აი ზოგჯერ ხდება, ხო, მარტო მცენარეების შემირჩი. არა, ეს არის აბსოლუტურად კომპლექსი. სივრცის დაგეგმარება. აი ლანდშაფტის დიზაინერი არის სივრცის დაგეგმარება. სადაც მასშტაბიდან გამომდინარე, სახლის სტრუქტურიდან გამომდინარე, დამკვეთის ცხოვრების სტილიდან გამომდინარე, გიქმნის ამ სივრცეს. სივრცის შექმნაშიც ნახეთ სტილისტიკა.
აუცილებლად არის გასათვალისწინებელი. სტილისტიკა ბევრჯერ გვისაუბრია, არის ფრანგული სტილია, იტალიური სტილია, თანამედროვე სტილია, რუსტიკა არის, თუ შერეულია. დამკვეთის გემოვნებას გასათვალისწინებელია, გარემოც გასათვალისწინებელია. თავად სახლიც, ხო? ინტერიერსაც მორგებული უნდა იყოს. აუცილებლად. ამიტომ, რა თქმა უნდა, ლანდშაფტის დიზაინერის მომსახურება აუცილებელია. კომპლექსური არის. იმიტომ ძალიან რთულია, იცით, რაც არ უნდა პრეტენზია გქონდეს იმაზე, რომ გემოვნება გვაქვს და ვიცით, იმიტომ არსებობენ პროფესიონალები, რომ მათ უნდა დაგეგმონ ეს ყველაფერი. გეთანხმებით, აბსოლუტურად გეთანხმებით. ეხლა თქვენ კარგად აღნიშნეთ, ადრე როგორი გეგმარდებოდა, ხო? აი წლების წინ და ის ისტორიული ბაღები რო არის, აქცენტი იყო ბაღებს, იმიტომ რომ მასშტაბური იყო. მაგრამ მე-21 საუკუნეში უკვე არქიტექტურა ძალიან დიდ როლს თამაშობს. ანუ ჩვენ რო ვითხოვთ ხოლმე პირველ ვიზიტს ობიექტის დათვალიერებას, ზუსტად იმიტომ, რომ ჩვენ გარემო უნდა ვნახოთ. რომ თუ ადამიანს აქვს აი კოტეჯური სტილის სახლი, იქ ახლა უკვე ვიცით, რომ კლასიკური სტილის ბაღს ვერ გააკეთებ, ხო? აბსოლუტურად სხვადასხვა არის, ბმა არ არის. თუ გვაქვს რაღაცა სასახლის ტიპის სახლი, არქიტექტურა, იქ უკვე რაღაცა ბუნებრივი სტილის, ტყის სტილს, ინგლისური სტილის ბაღს იქ ვერ გააკეთებ, ხო? ამიტომ არის საჭირო ეს პირველი ვიზიტი. აი მქონდა ისეთი მაგალითიც, ესეც საინტერესოა, რომ აი რა აუცილებელი არისო, რომ თქვენ ჩამოხვიდეთო რა, აი ისეო მოგაწვდითო ნახაზებსო და დააგეგმარეთო. მე ვთხარ, ყველას თავისი ნიშა აქვს და ხედვა აქვს, მაგრამ მე ვთვლი საჭიროდ და მე მგონი ყველა ჩემი კოლეგა დამეთანხმება, აუცილებელი არის ეს პირველი ვიზიტი. ადგილზე მისვლა. ჯერ ცოცხალი ურთიერთობა გაქვს დამკვეთთან, მაგის ხასიათს გებულობ, მაგის ცხოვრების სტილს გებულობ, ხო? და ეს ხო ერთიანობაა, ბაღი ცალკე არ გარბის. ეს მთლიანად ერთიანობაში უნდა იყოს. არის ერთი დღით და ორი დღით. ანუ ეს არის მრავალწლიანი, თაობიდან თაობაზე გადადის. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ძალიან ესეთი საქმიანი, სერიოზული მიდგომა უნდა და ბუნებრივია კომუნიკაცია დამკვეთთან მნიშვნელოვანია და ადგილზე ნახვა იმის, რაც უნდა გააკეთო. აი ზუსტად გეთანხმებით. აი არის ისეთი ნიუანსები, რასაც დამკვეთი არ აქცევს ყურადღებას, ხო, მაგრამ ჩვენ აი სპეციალისტები რომ მივდივართ, იქ მარტო სახლს ხო არ უყურებთ, იქ გარემოს უყურებთ, ქარი როგორ არის, მზე როგორ არის, ჭრილი, აღმოსავლეთი, დასავლეთი, აბსოლუტურად ყველაფერს კი. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს პირველი ვიზიტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ზუსტად ამიტომ ეს ახლა მარტო ბაღების მომსახურებობით არ შეიმოფარგლება ლანდშაფტის დიზაინერის მომსახურება. გვაქვს სიტყვაზე, აი, თუნდაც კორპუსები, აივნების მოწყობა თუ გინდა, კომერციული ფართები, აუცილებლად უკვე ნელ-ნელა შემოდის ძალიან ბევრი შეკვეთებიც არის ხოლმე კომერციული სივრცეები. კომერციულ სივრცეებში რა იგულისხმება? სასტუმროები, რესტორანი, კაფე, საზოგადოებრივი სივრცეები, სკვერი, ბავშვთა მოედნები, უკვე ახალ აშენებული კორპუსის მაცხოვრებლებიც ითხოვენ ლანდშაფტის დიზაინერის მომსახურებასაც და ესეთი მრავალფუნქციონურია ჩვენი მომსახურება, არ შემოისაზღვრება ეს მარტო ის როგორ შეიძლება თქვას, რომ აი მარტო, რა ვქნა ახლა ეზო არა მაქვს, ხო? ეზოს გარდა სახლი გაქვს, იქ სივრცე გაქვს, სამსახური გაქვს, აივანი გაქვს და ეს არის რაღაცა ერთობლიობა და როგორც ჰაერის ნაწილი ზუსტად ისე არის, მე ვფიქრობ, ეს გამწვანებაც მით უმეტეს უკვე ისე გვაკლია. რო გადის, მოთხოვნა უკვე დიდია. თქვენ თავად კარგად მოგეხსენებათ და შესაბამისად ქალაქი თავი აღარ ვისაუბრებთ ახლა ქალაქ გარეთ და სააგარაკო დაუშვათ სივრცეზე, ქალაქი ლამაზი ერსახეს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თავად ადამიანები ზრუნავენ და ყველას უნდა რომ ის სივრცე სადაც იმყოფება, რომ გაილამაზოს
სავაზოს ბაღით იქნება თუ იქ აივანი იქნება, ყვავილი იქნება, მის შესაბამისად და ჯანმრთელობასაც ვფრთხილდებით გამწვანება ეს არა მარტო ესთეთიური თვალსაზრისით არის ძალიან სასიამოვნო. ელისო და ამასობაში არის რაღაც გარკვეული ეტაპები, ხო? ანუ ლანდშაფტის დიზაინერმა უნდა შესთავაზოს, თუ სწორ ფორმულირებას ვაკეთებ, რაღაც გარკვეული ეტაპები იმისთვის, რომ შედეგი მივიღოთ. აი ამ ეტაპებზე როგორ ვისაუბროთ? კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის, რომ აი ამ სტრუქტურას, ხო, ეტაპებს, ბაღის განხორციელებაზე ვსაუბრობთ. ამას აქვს თავისი სპეციფიკა და წესები. არის ხოლმე ისეთი მაგალითები, რომ ჯერ პროექტი არა გვაქვს, მაგრამ სცენარები მოგვაქვს, ну რაც ჩვენ ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ. არის ხოლმე ბალახი, გაზონით იწყებენ გაკეთებას. არა, ყოველთვის მე ვამბობ და ურჩევ და ჩემი რეკომენდაცია და არა მარტო ჩემი რეკომენდაცია ინფრასტრუქტურის მოწყობა. ყველაზე მთავარი არის ინფრასტრუქტურა და ჩვენ როგორც ვახსენეთ, ეს არ არის 2 დღის ამბავი, ეს არის გრძელვადიანი პროექტი და ინვესტირება შენი საკუთარი ეზოს, რომელიც გადაეცემა შთამომავლობით, ან კომერციული თვალსაზრისით, ხო? და რას ნიშნავს ახლა ინფრასტრუქტურის მოწყობა? იქ არის ხოლმე ყოველთვის არ არის ისეთი ნიადაგი და ისეთი მოსწორებული ეს ჩვენი რელიეფი, რომ რა კარგია, რაღაცა ესე გემრიელად რო წავიდეს. იქ აუცილებლად არის ან მიწის შეტანა არის საჭირო, ან პირიქით მიწის მოჭრა არის საჭირო. გასაახლებელია თვითონ ნიადაგის სტრუქტურა და მორგებულია მე ეს ყველაფერი იმ დიზაინს. მიწის სამუშაოების გარდა არის აუცილებლად უკვე შემოდის ბეტონის სამუშაოები. ბეტონის სამუშაოები რას ნიშნავს? ანუ ბილიკების გაკეთება. ეგ ბილიკები იქნება და ძირითადი ბილიკი იქნება, დამხმარე ბილიკი იქნება. საპარკინგო სივრცესაც მიაქვს ძალიან დიდი ადგილი და რომელიც ყოველთვის არის გასათვალისწინებელი. ესე ასე ვთქვათ, ეს შავი სამუშაოები, ბილიკებიც გავაკეთე. ინფრასტრუქტურაში გარდა მიწის მოჭრა, შეტანა, გამოტანის გარდა წყლის სისტემა. წყლის სისტემაც ესეც თავიდანვე უნდა დაიგეგმოს. ანუ ჯერ პროექტი კეთდება, მერე არის განხორციელების ეტაპები. ჩვენ როცა გვეცოდინება რა მცენარე ჩაირგვება, რა კომპოზიცია გაკეთდება, იმის და მიხედვით წყლის სისტემის სპეციალისტის, ასე ვთქვათ, აგეგმარებს. ნახეთ, უკვე ეს ყველაფერი წინასწარ არის გამზადებული. იქ სანეაღვრები არის ხოლმე საჭირო. არის ზოგჯერ ისეთი ნიადაგი, რომ წყალი გროვდება ზედაპირზე, არ გადის არსად, ხო, ეს სტრუქტურაა ნიადაგის. ის აუცილებლად წყალი დაქანებები უნდა მიეცეს, რაღაცა სანეაღვრებია საჭირო. მერე თუ განათებაც გვაქვს გათვალისწინებული, მაგრამ ძირითადად განათებასაც ითვალისწინებენ. ხო, ეს ზოგს უნდა ესეთი მყარი განათების სისტემა, ელექტრიკობის გეგმარებასაც, ახლა მანტიორობას ჩვენ არ ვაკეთებთ, მაგრამ ნახაში ესეც უნდა ჩანდეს. ანუ განათება ის ბილიკის გარშემო ვანათებ, მცირე არქიტექტურული შენობების გარშემო ვანათებთ, თუ რაღაცა კომპოზიციაში გვაქვს ეს განათება, ხო? ამასაც წინასწარ უნდა მოწყობა. ანუ ეს ყველაფერი მიწის ქვეშ კეთდება. ასაგებია. მთავარი ძირითადი ღერძებია და მე ხდება გადაბმები. მოვაწესრიგეთ ეს ინფრასტრუქტურა, მოვრჩით სახლის მშენებლობას, ფასადური მშენებლობა იქნება. კიდევ აი ძალიან მინდა აი ზუსტად ჩემი პარტნიორები დამირეკეს და ესეთი რაღაცა მითხრეს, რომ ანუ ნახეთ როგორ არის აი ეჩქარება დამკვეთს და აი ეს მიწის სამუშაოებთან ერთად ცდილობს რომ მცენარებიც ჩარგოს. ან ბილიკის მოპირკეთება, როცა ქვებთან არის მუშაობა, ეს არ შეიძლება. ყოველთვის ჯობია რომ დაუშვებელია, ხო? ყოველთვის ჯობია მოთმინებით აღვიჭურვოთ და ეს შავი სამუშაოები. ანუ ერთი ეტაპი დასრულდეს და დაიწყოს შემდეგი ეტაპი. მეორე ეტაპი. ნახეთ ის ერთი რომ ამ შემთხვევაში რა ხდება? დაუშვათ ერთად თუ მომიდო. სცენარები ზიანდება. ნახეთ იქ მტვერია, იქ მერე შეიძლება ბევრი ხალხი როცა მუშაობს, ბევრი სფეროს წარმომადგენელი
ერთმანეთს უშლიან აჰა, ხელს. გასაგებია. მე რო ჩემ საქმეს ვაკეთებ, იქ არა, ვიღაცა გასაგებია ხო, მესმის, იქ მანქანები შემოდის, სამუშაო მასალა შემოდის, გადის. ყოველთვის ჯობია რომ ეს ეტაპები დავიცვათ. როცა მორჩება ეს, ასე ვთქვათ, შავი სამუშაოები, ბილიკები დაგებული გვაქვს, მიწა მოსწორებულია, მე რამდენ ეტაპს მოიცავს ეს პროცესი? ხო, ძალიან ბევრი ეტაპია, ბევრი ეტაპი არის. არ არის ბაღი, რომ ერთი დღე ანუ გრძელვადიანი პროცესია. გრძელვადიანი ნუ გასაგებია შენებლობა. ამინდებაც უნდა ამინდებიც უნდა დაგვემთხვას, ხო? შენებლობას არ გულისხმობ. აი უკვე ბაღის მოწყობის ანუ ეს პროცესი რამდენიმე თვიანია? ნახეთ, ეხლა თუ ეს ეტაპები გავიარეთ. ბილიკების სამშენებლო ეტაპები დავასრულეთ. უკვე მიდის სცენარების შერჩევაზე საუბარი. აქაც ნახეთ, ჩვენთან არ არის ისეთი მომსახურება, რომ ერთი დიდი სივრცე იყოს, სადაც ჩვენი შერჩეული სცენარები შეიძლება რომ შევიძინოთ, ხო? ამიტომ გიწევს რამოდენიმე სანერგეში მიხვიდე, რომ მოაგროვო, ასე ვთქვათ, ეს სცენარები. ამას ეხლა და შეიძლება დასჭირდეს 5-7 დღე სცენარების მოგროვებას. მე აუცილებლად არის მენეჯმენტი. ის სცენარები ყველა ერთდროულად უნდა მოვიდეს, ხო, ობიექტზე, რომ ხელი ერთმანეთს არ შეუშალოს და მებაღეებიც რომ არ გაცდნენ. ყველას ახლა სეზონი არის და ყველა საქმე არის. კი ბატონო, სცენარებიც მოვზიდეთ, ასე ვთქვათ, მოვაგროვეთ ეს ყველაფერი, მე იწყება ჩარგვები. ჩარგვები იწყება, სცენარების ჩარგვები, მორგება, მოწესრიგება. ყოველთვის შეიძლება ჩარგვებს არ აქვს. კი. როცა ქოთანში არის სცენარი დაფისვიანებული, არასდროს არ არის პრობლემა. კი. ყველა საუკეთესო პერიოდია, განსაკუთრებულად როცა სცენარეს ძინავს. გასაგებია. ჩარგვებსაც მოვრჩით, იქ გავასწორეთ, შევხედეთ წყლის სისტემა, ყველა სცენარესთან მიდის, არ მიდის, განათებები მოგწონს. აი, ყველაზე ბოლო ეტაპი არის გაზონის დაგება. აი, ეს არის, აი, ზოგჯერ ხდება, რომ აი გაზონის დაწყებით, გაკეთებით იწყება ბაღის მშენებლობა. ეს არის შეცდომა. გაზონს დავაგებთ, აი ჩათვალეთ, რომ რაღაცა ხალიჩა დავფინეთ. მორჩა დასრულდა ჩვენი სამუშაო. იქ უკვე იყურება გაზონი. კი, იქ ამით იხურება, ამით უკვე სრულდება თანამშრომლობა, მაგრამ თანამშრომლობა მერე მებაღესთან აუცილებლად გრძელდება და მე ყოველთვის უკეთებ მაგ რეკომენდაციას, უწევ რეკომენდაციას, რომ ბაღი, ახალგაშენებული ბაღი არის როგორც პატარა ბავშვი. როგორც ბავშვს ასწავლის სიარულს და ფეხზე წამოდგომას, ზუსტად ასე უნდა დავეხმაროთ ჩვენს ბაღსაც, რომ აი შეეგუოს ჩვენს გარემო პირობას. ჩვენ თვითონ რომ შეგვეგუოს და ჩვენ შევეგუოთ, ხო? რაღაცა ახალია, დიდია, ცოცხალია ეს ყველაფერი, შეგუება, როგორ შევიყვარებთ ჩვენ, როგორ მოუვლით ჩვენს ბაღს, ისიც ასევე გვიპასუხებს და ასევე დაგვიმშვენებს ჩვენს ცხოვრებას. კი ბატონო, და აი ნუ გარკვეულ შემთხვევაში, დავუშვათ შემთხვევებში ვერ უვლიან ბაღს. ხო. და არის მიშვებული პროცესი. კი. სადამდე მიდის ეს პროცესი და რა ხდება მე? ძირითადად გაწილდება, ასე ვთქვათ, ბაღი. კი, ნახეთ, აი მიშვებული სიტუაცია იმას გულისხმობს, რომ ხო, რუდუნები თუ უნდა მოუარო ბაღს, იქ ბალახი გაიზრდება, გაზონი რო გაიზრდება, იქ აუცილებლად სარეველებიც, ყველაზე პირველი სარეველები ამოყოფენ ხოლმე თავს, კი. არის მე საგაზაფხულო სამუშაოები, დავუშვათ თუ ზამთარში გავაკეთეთ ჩვენ ბაღი, ზამთრის სამუშაოები, საგაზაფხულო სამუშაოები, საზაფხულო სამუშაოები, შემოდგომის სამუშაოები. ეხლა რომელ ეტაპს გამოაკლებ, ხო? თუ გინდა შედეგი, აუცილებელი არის ეს ურთიერთობაც სპეციალისტებთან. ანუ თუ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ბაღი გავაშენოთ, ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს არ არის ერთჯერადი პროცესი, გავაშენეთ და დასრულდა, მუდმივად უნდა მოვლა განახლება, მეთვალყურეობა და შრომა, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, ფინანსური რესურსებიც გასათვალისწინებელია. ამისთვის უნდა ვიყოთ მზად. წინააღმდეგ შემთხვევაში ბაღი განწირული. განწირული, აი ნამდვილად. და ის ხარჯი, რაც იქნება გაწეული, არამიზნობრივი. არამიზნობრივი ხარჯები არის და მე თავიდან გაკეთებას შეიძლება ორმაგი და სამაგიც. აი, დიახ, ესეც მაინტერესებს. ანუ ბაღის გადაკეთება უფრო ადვილია თუ ახალი ბაღის გაშენება? არა, ახალი ბაღის გაშენება მერწმუნეთ უფრო მარტივია და უფრო ნაკლები ხარჯებს მოიცავს, ვიდრე გადაკეთება.
გადაკეთება. ნახეთ გადაკეთებაში რა იგულისხმება. იქ თუ მარტო ჩარგვები გვაქვს ჩვენ გასაკეთებელი ახალ ბაღში, გადაკეთებაში ამორგვაც, სცენარის ამორგვაც. მთლიანად ინფრასტრუქტურა არის შესაძლებელი და ეს თავისთავად გრძელვადიანიც არის, რთული პროცესიც არის და უფრო ფინანსურადაც უფრო გასაგებია. და ელისო, ჩვენი საუბრის დასასრულს მაინტერესებს, რამდენად მოთხოვნადია უკვე ეს პროფესია, პარალელით რო გავატაროთ წარსულთან. ძალიან მოთხოვნადი არის, უკვე არ არსებობს სფერო ბიზნესის კუთხითაც და კერძო დამკვეთებისაგან, რომელიც უკვე თვლიან და ზუსტად იციან, რომ ჭირდებათ ლანდშაფტის დიზაინერი და ჭირდებათ აუცილებლად მებაღის მომსახურეობა. მადლობა. აი ესეთი საინტერესო საუბრის